ეს არის ჩვენი პირველი პოდკასტი სანდროსთან ერთად. ოღონდ მე ვარ ეს. ვირთი თუ იცოდით, სანდრო არის ვირთი, დაჯექი სანდრო და დავუწყოთ პოდკასტი. მართალი? კაი. აი, სანდრო. აი, შენ ეხლა ვითი რომ ხარ, მოგწონს? ხო, ცოტა კარგია ვრიტი რო ვარ, voice actor-ი და რაღაცეები შენ ვიდეოებში. რაღაც კაია, ხო? მგონი კაი. ხო, ხალხს მოეწონება, რომ მეც ვიყო შენ YouTube-ის აკაუნტში, ხო? ხო. მეგობრებო, იმედია კარგად ისმის მიკროფონის ხმა. მოკლედ, ეხლა სანდრო, დამისვი შენ კითხვა. კაი, ლუკა. აბა რა. რისთვის დაიჭკა შენი აი არხი აი? რატომ? რას ფიქრობდი თუ რაღაცა? მაგას გეტყვი. მოკლედ, ერთი რაღაც მომინდა, ბევრი იუთუბერი მე გავიგე იუთუბერი რას ნიშნავდა. მერე YouTube-ი ხო, იუთუბერები ხო მივხვდი რასაც ნიშნავდა, ხო? მერე იცი რა მომინდა, რომ ანუ მეც გამკვდარიყავი ცნობილი ადამიანი. მე ცოტა რაღაცეები დავდე YouTube-ზე და მგონი ბევრი ნახვა დააგროვა. ჩემი მესამე ვიდეომ 300 რაღაც ლაიქი მოაგროვა. ხო და თან მესამე ვიდეო იყო. მაგიტომ თუ ცოტა ლაიქი ექნებოდა ვიდეოს ისა ჩემ არხს დავბლოკავდი. მაგრამ ეხლა ბევრი ნახვა და ლაიქები რადგანაც მაქვს, მაგიტო დავუწყე იუთუბერობა. კაი, აბა სანდრო, იცი რა? ჩვენ გამომწერებს შენი აზრით გიცნობენ, აი ჩემი გამომწერები შენ და შენი გამომწერები მე. აი ჩემი გამომწერები თუ შენ გიცნობენ? ხო. შეიძლება ორი შეიძლება ორი გიჩნოდეს. ხო, მე არ ვიცნობ არა შენი არხიდან, მაგრამ თუ ისინი მიცნობენ, ხო. მაშინ, იცი რა? მე რადგან ჩემ ვიდეოებში ხარ შენ, ვითის მონაწილე ხარ, ანუ ჩემი მონაწილე ხარ. Voice actor-ი ხო? ხო, voice actor-ი, ანუ რასაც ახმოვანებ, მომწონს შენი voice actor-ობა. რატომც ისე კაი ის იყო რა? მაგრამ ჩვენ YouTube, ანუ მე და შენ ხო გვაქვს YouTube არხი. მან ვაფშე არ ვახსენეთ სანდროს ძმის არხი. ვატოსი, ხო სანდრო? ხო. ხო და თუ იცით სანდროს ანუ ძმას მაგარი ვიდეოები აქვს. ოღონდ ჯერ მგონი 4 გამომწერი ყავს. გადადით მის არხზე და გამოიწერეთ ანუ ვატოს არხი. აი, აბა დამისვი შემდეგი კითხვა. კაი. კაი. მაჩანე. აბა მოიფიქრე რამე. აბა რა ისე სანდრო? შენ გეგონა რომ პირველად რო დაიწყებ ესეთი კარგი და 100 200 გამომწერი რო გექნება თუ რაღაცა. გეგონება პირველად რო დაიწყე? ისე მაგაზე არ მიფიქრია, მაგრამ ანუ შეიძლება. არ მეგონა რომ ავიდოდი ბევრ გამომწერზე, 278 თუ 19 გამომწერი მყავს, ეხლა ვმუყურებთ. სანამ ეს ვიდეო დავდებ, ალბათ ბევრი ლაიქი ექნება. ხო და მე მეგონა რომ ვერ მივაღწევდი. თან მეგონა, თან ვერა. მაგრამ უფრო მეგონა რომ მივაღწევდი. როცა ანუ ერთი დილა გათენდა, სადაც ანუ ერთი დილა გათენდა, სადაც ანუ თვითონ YouTube-მა გამიხსნა საჩუქარი. მეგობრებო, ანუ იცი რა საჩუქარი? რომ მქონდა მე-95 გამომწერი. მაგიტომ მაჩუქა ისა YouTube-მა იცი რამდენი გამომწერი? 4 და გამიხდა 100. მე ძალიან გამიხარდა რომ მაჩუქა ანუ რა Brawl Stars-ი ისა YouTube-მა ეს 4 გამომწერი. აბა? კაი, ახლა რაც გითხარი, აი მე ისა ვქნავ, მე ვიტყვი რაც გითხარი. აბა აი მე არ მეგონა ესეთი 100 გამომჭერი რომ მექნება. ხო, მაგარია. რომ მივაღწიეთ. ძალიან მაგარია. აი ბევრი ჭელი აი რავი, ჭელი არა, მაგრამ აი თვე აი მალე 100 გამომჭერზე ვიყავი, მაგრამ ტელეფონი გამიფუჭდა და ეს ჩემი ახალი ტელეფონი მაქვს და ეხლა დავიწყე. ადრე ყველაფერი გავიგე, რა უნდა თქვა, რა უნდა გავაკეთო და მერე გამომჭერები სწრაფად, ჩემი გამომჭერები სწრაფად მოდია. 1, აი 10, უკვე 10 მქონდა, ჯან სწრაფად იყო თუ რაღაცა. კაი, მაგარია. ალექსანდრე მაგარია. მაგრამ ეხლა მე გეტყვი რაღაცას. აბა თუ მიპასუხებ. შენ თქვი შენ პოსტებში, რომ სახის გამოვაჩინო. თვის რევორდს გავაკეთებო. მართალია ეს? მართალია? ის პოსტი აღარ არის, რაღაცა მოვიდა და შეიძლება არ ვიცი როდის გავაკეთებ face reveal-ია. შეიძლება მე რა ვიცი, აი სხვები აკეთებენ აი 1 მილიონ გამომჭერებზე, მაგრამ რავი, შეიძლება 1000-ზე 1000 ავარ გავაკეთო, ან რა ვიცი, აი 1500-ზე ხო? 1500-ზე გავაკეთებ. ხო, მეც ეგრე ვაპირებ. ხო. იცი რა? მე გეტყვი ახლა კიდე ერთ რაღაც, კაი? კაი. ან და შენ მითხარი, მერე მე ვიტყვი. კაი, აი. აი პირველად 200 გამომჭერი რო ახვედი, აი როგორ იყავი, ჯან მოგეჭონა, ჯან აი ეს როგორ იყავი, რომ პირველად 100 გამომჭერი რო ისა მქონდა. ხო, პირველად რო დაინახე 100 გამომჭერი რო ქონდა, როგორ იყავი? იცი რა სანდრო, ოღონდ არ გაგიკვირდეს. მე 6 გამომწერი მყავდა, ძალიან ყველაზე ძალიან გახარებული ვიყავი, გაიგე? ხო და მე კიდე 100 გამომწერი ვაფშე. ოდნავ გამიხარდა რა. 6 გამომწერი გამიხარდა და 100 ოდნავ გამიხარდა ძმა. გაიგე? კაი. მეც კი გამიხარდა, ჩემი პირველი 10 გამომწერი რომ მქონდა. და მე 200 რომ ახვედი? 200? ხო. აი ჯან მომეწონა, ჯან გამიხარდა 200 გამომჭერი, ეს არა მეგონა რომ არ მე არ ვიცოდი რომ ამ აი დიდზე ავალ 200 გამომჭერზე, ეს არ მეგონა აი. მგონია 91 გამომჭერზე ვიქნები სულ, მაგრამ რაღაცა კი მოხდა. ჯან გამიხარდა, აი ჯან კარგი იყო რომ 200 გამომჭერზე ავედი. აი ხო იცი რას ვთქვავ. აი. სანდრო. შემდეგში ხო კიდე პოდკასტი უნდა გავაკეთოთ? რა? პოდკასტი ხო უნდა გავაკეთოთ შემდეგში? კოპკაცი? პოდკასტი. აი ესა კიდე? ხო. მოდი მოვიწვიოთ ჩვენი მეგობარი. შენც იცნობ. ხო. ეხლა ვიდეო დავაპაუზებ უთხარი სანდროს სახელი და მერე გახსენდა რომ თავი ხო. მაგ ჩვენ მეგობარს მოვიწვევთ და მერე გადავღებთ უფრო მაგარ პოდკასტს. დღესათვის უნდა იყო ჩვენი მეგობრებო. პოდკასტი გავაკეთე მე და სანდრომ. ხო და თუ მოგეწონათ დაწერთ კომენტარებში. და ლაიქეთ ვიდეო, გამოწერეთ ახე და აბა ხო.